ისევ გამეზარდა შვილების ოჯახი და ირაკლი კირკიტაძე ასევე მეშახტე, რომელიც გადარჩა იმ დღეს თავად, მაგრამ მან დღეს დაკრძალა ბიძა. მე ვიზიარებ თქვენს მწუხარებას, ბატონო ირაკლი, და ჩვენი ტელეკომპანიის სახელით ასევე თქვენს ოჯახსაც ვუთანაგრძნობ. მე მინდა გაიხსენოთ ის დღე. თუ გაქვთ თქვენ დღეს პასუხი, რა მოხდა იმ დღეს, როდესაც 6 მეშახტე დაიღუპა, მათ შორის თქვენი ბიძა, და როგორია მან სიტუაცია? წეღან ჩვენ ეთერში ყავდა დაღუპული გიორგი ბოჭორიშვილის და ქალბატონი მადონა, რომელიც ამბობდა, რომ ტყიბულში რეალურად არაფერი სხვა სამსახური არ აქვთ ადამიანებს და იძულებულები არიან, რომ წავიდნენ იქ, სადაც მათი სიცოცხლის გარანტია და უსაფრთხოების ნორმები არ არისო დაცული. და დედა თქვენმა ასევე ჩვენ თან ინტერვიუში თქვა, რომ მალე ტყიბულში აღარც დიდი დარჩება და აღარც პატარა, ისეთი გაუსაძლისია მდგომარეობაო. რას მოგვიყვებით? რა არის დღეს თქვენი სარწმელი? თვითმხილველი ხართ თქვენი მობედურების. მოგესალმებით. გამარჯობათ ქალბატონო, მოგესალმებით. ვიზიარებ ყველა ოჯახების წოხარებას. დღეს კი ბიძაჩემი დაუკრძალეთ, მე 6 ადამიანი იყო ის გარდაცვლებისგან, გარდაცვლებისგან. რა ვიცი, რა გითხრათ, როგორ გითხრათ და როგორ შევაფასო ეს სიტუაცია, არ ვიცი. უშუალოდ მე 10 წელიწადია რომ ვმუშაობ თვითონ შახტაში. ამ 10 წლის განმავლობაში 9 წელი მაქვს მიწისქვეშა ელმაალზე დამუშევარი აი თვითონში და 1 წელი არის, რაც გადავედი სანგრევში რა, სადაც ნახშირი მოიპოვება. უშუალოდ მე არ აი მე პირადად არ ვაწარმოვებ აი მოპოვებას, თვითონ გიორგია წარმოვებ და გიორგის და იყო პირდაპირ ეთერში და ვისმენდი მის კომენტარებს და გიორგია წარმოვებდა და მართლაც რომ აი სასიკვდილოში გადადიან ბიჭები და ასე რომ ვთქვათ იქიდან გამოტანილ ფულს ახმარენ ბანკებს და ვახმართ ოჯახებს რა, იმ კაპიკებს და გროშებს, რასაც სახე ჯერ ჯერ თვითონ კომპანია გვაძლევს და მერე პლუს ამას ზემოდან დამატებული სახელმწიფო იმ გროშებს 20% გვიხსნის და კაპიკები გრჩება უკვე. აქედან გამომდინარე მთელი ახალგაზრდობა დასაქმებულები ვართ აი ამ შახტით და არ ვიცი როგორ გითხრათ, რანაირად გითხრათ. მართლაც რა, ყველას გაქცევა გვინდა და ყველა სხვაგან წასვლა გვინდა. საქართველოში საერთოდ ჯერტყიბულში და მეორე საქართველოში უკვე გაუსაძლისია ცხოვრება რა. მithumetes შრომელი კაცის და მუშაკაცის ცხოვრება და ახლა მე არა მოგს იმაზე ლაპარაკი თუ როგორ და რამდენად დადიან თვითონ პარლამენტარები, ეხლა ხავდათ თქვენ ბატონი მამუკა ხავდათ, მე მგონი უყურებდი პირდაპირ ეთერში და უბრალოდ მეცინება და მეცინებო და კიდევაც და ასე ვართ უკვე ჩვენ გამწარებული და ის მშრომელი ხალხი დაპირება, ყველა დაპირება, დაპირებათ რჩებოდა, რომელსაც ბატონი ივანიშვილი აწარმოებდა ტყიბულში რო ჩამოდიოდა და მეშახტეებს ყველანაირად მოხედავთო და ჩვენთვის კაციშვილს არაფერი არ მოუხედია და უფრო და უფრო უარესობისკენ მიდის ჩვენი მშრომელთა მშრომელი ადამიანების სიცოცხლე და პლუს ამას ერთ რაღაცას ვიტყვი და ერთ რაღაცას გეტყვით, პირდაპირ ეთერში ვარ, მისმენს მთელი საქართველო და მისმენს ალბათ რომელიღაცა პარლამენტარი სულ თუ არა, ხო? აი ერთი დღე თავისი პრემიებით, თავისი ხელფასებით, ერთი დღე ჩამოვიდნენ ტყიბულში. ერთი თვის განმავლობაში სახალისოთ იარონ თითო საათი შახტაში. ზუსტად იმ ადგილზე, სადაც ეს ბიჭები დაიხოცენ. შევიდნენ და გამოვიდნენ. აი წერაქვს ხელი არ მოკიდონ და ლაფატას ხელი არ მოკიდონ. შევიდნენ და გამოვიდნენ მარტო. და აი ამის მერე ზემოთ რო ამოვლიენ, შემოგხედონ ჩვენ თვალებში და გვითხრა, ჯობია იქ მუშაობა თუ არ ჯობია იქ მუშაობა. ირაკლი, სხვა არანაირი საშუალება რომ სამსახური იშოვოთ ტყიბულში ახალგაზრდებს არ გაქვთ, ხო? არა მარტო ახალგაზრდებს, არანაირი საერთოდ მამაკაცებს, როგორც ჩვენმა წინასტუმარმა თქვა, არანაირი დასაქმების შანსი არ გაქვთ სხვა? სანამ შახტა გაიხსნებოდა ქალბატონო ინგა, ტყიბული საერთოდ დაცარიელებული იყო და კორპუსები საერთოდ გაღატაკებული იყო იმის და მიუხედავად რომ აღარავინ აღარ ცხოვრობდა ტყიბულში, ყველა იყო თბილისში წამოსული, ზოგი რასაკეთებდა, ზოგი რასაკეთებდა. გაიხსნა თუ არა შახტა, ყველა დაუბრუნდა ქალაქს, რაღაც თავიდან სიცოცხლის ნაპერწკალი გაუჩნდა სულელას, ყველა იმ კორპუსებს დაუბრუნდა, იმ კორპუსების გარემონტება დაიწყეს და აი ჩვეულებრივ ცხოვრებას დაუბრუნდნენ და და ახლა ჩვენ სიტყვაზე ტყიბულში შახტის გარდა აი მამაკაცის სამუშაო აქ არაფერი არ არის.
ირაკლი რა არის ისა? და მიგუმეთ ახალგაზრდა კაცის სამუშაო. კი ბატონო, რა არის ისა საშუალო ანაზღაურება? აი თქვენ წეგან საუბრობდით კიდევ გვიქვითავენო იქ, რასაც აი ამ სიცოცხლის რისკის ფასად გამოიმუშავებთ ადამიანები, ვინც მიდიხართ იქ, სადაც არ არის უსაფრთხოების ნორმები დაცული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შარშან ამ დროს ამ სტუდიაში ისხდნენ მეშახტეები, მაშინ 4 მეშახტის დაღუპვაზე საუბრობდი და უსაფრთხოების ნორმების არარსებობაზე, და დღეს მე და თქვენ საუბრობთ უკვე 6 ადამიანის დაღუპვაზე. რა არის ის თანხა, რის გამოც სიცოცხლით რისკავთ, როდესაც მიდიხართ იქ სამსახურში? პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ არის 400 ლარიდან, აი უშუალოდ მიწის ქვეშ ვინც ჩადის, არის 350 ლარიდან იწება 1200 ლარზე. იმ 1200 ლარს, აი ის გიორგი ღებულობდა, რომელიც უშუალოდ სანგრევში მიდიოდა. აი ის პავლე ღებულობდა, რომელიც უშუალოდ სანგრევში, და ამ 1200 ლარს გამოაკელეთ კიდე ქალბატონო ინგა 20% და დაგარჩებათ ხელზე, თქვენ თვითონ შეხედავთ. ეს ერთი, მეორე ქალბატონო ინგა, ერთი წლის უკანაც არ არის წელიწადი კიდევ გასული, 9 მაისს მოხდა ტრაგიკული შემთხვევა, 4 ადამიანი დაიღუპა. თქვენ პირადად, მე თქვენთან ამაქვს უშუალოდ პირადად ახლა ეს სათქმელი, რომ თქვენ პირადად მაშინ მოწვეული ყავდათ მათ სტუმრები. მის მერე თუ რომელიმე ჟურნალის ან თუ რომელიმე აი მთავრობის წარმომადგენელთან მაშინ დისკუსიებიც იყო, გახსენებიათ, დაისაჯეთ თუ არა მაშინ გინმე. გამხსენებია, ბევრჯერ დამისვამს ეს კითხვა, ბევრჯერ გამიკეთებია გადაცემა შრომის უსაფრთხოების არარსებობაზე, პროფკავშირების მონაწილეობითაც შემითავაზებია შახტაში მომუშავე ადამიანებისთვისაც, მათთვისაც, ვინც მაშინ აპროტესტებდა, და მათ მონაწილეობაზე აი ამ პერიოდის განმავლობაში არც ერთხელ არ მითხრეს თანხმობა. ეს ჩემი პასუხია, იმიტომ რომ მე ბევრჯერ მაქვს ამ თემებზე გაკეთებული ირაკლი გადაცემა. კი, მადლობთ, გაიხარეთ. უბრალოდ ერთი მოთხოვნა იქნება, რომ ჩამობრძანდნენ. მაინდამაინც ვიღაც უნდა დაიღუპოს, მაინდამაინც ვიღაც უნდა დაშავდეს, რომ აი ამხელა აჟიოტაჟი მოხდეს, ამხელა პირდაპირი ეთერები, ამხელა ჩართვები. მოულოდნელად ჩამოვიდნენ, გააჩერონ ქუჩაში ერთი ჩვეულებრივი მამაკაცი, ყველა დასაქმებული არის შახტაში და ყველა შახტაში მუშაობს, და იქიდან გამომდინარე დაეკითხონ, თუ რა პირობებში უწევთ ადამიანებს მუშაობა, თუ როგორ მუშაობენ. წასულიყო რომელიმე თქვენგანი მაშინ, ან იქ მომუშავე ადამიანები, ან იგივე ის ოჯახები, ვისაც ოჯახის წევრები დაეღუპათ, როგორ ფიქრობთ, გაუმჯობესებული იქნებოდა დღეს იქ უსაფრთხოების ზომები თუ არა? ქალბატონო ინგა, ამდენი სიკვდილიანობა არის თუნდაც შახტაში, მაღარუებში, არა მარტო შახტაში, მაღარუებში, ჭიათურა, ტყიბული, ყველგან ამდენი სიკვდილიანობა არის იმაში, მშენებლობებზე. აი სასამართლო რას უშველის, თუ კი არაფერი არ შეიცვალა იმის მხრივ, რასაც ქვია შრომითი კოდექსი და შრომითი უსაფრთხოება. ეს ხომ თავრობის გადასაწყვეტია. სერიოზული ჯარიმა ექნება ამა თუ იმ კომპანიას გადასახდელი, შეიძლება ამის შემდეგ მაინც გააძლიერონ უსაფრთხოება. კომპანია ჯარიმას კომპანია ჯარიმას გადაიხდის, დაზარალებულსაც დაეხმარება, მაგრამ დაუჯელი არც არავინ დარჩება, და იქიდან გამომდინარე ქალბატონო ინგა, ის ჩვეულებრივი სასამართლო ჩატარდება, უბრალოდ ჭირისუფლების აი ნერვებს დააწყვიტავენ, და ამაზე არის რა მთლიანი აგებული რაღაცა უაზრო საქციელები. ირაკლი, აი დედათქმა გითხრა, რომ ორი შვილიო პოლონეთშია წასულიო, და ძალიან ბევრი ადამიანი ტყიბულიდან პოლონეთში მიდისო შახტებში სამუშაოდა. რა მაინტერესებს იცით რა? რა სხვაობა, ანუ აი რამდენად განსხვავებულია მაგალითად იგივე პოლონეთი, რომელზეც დედა თქვენი გვესაუბრებოდა, სადაც თქვენი ორი ძმა ხო წასული, თუ არ ვცდები სამუშაოდ? ანუ აი რითი განსხვავდება ქართული რეალობა და იქაური? ჯერ ევროპაში არის, სადაც ყველანაირად ხელფასითაც უზრუნველყოფილები არიან, და ყველანაირად თუნდაც უსაფრთხოება და თუნდაც ელემენტარული აი ადამიანის დაფასება, შრომელი კაცის დაფასება რა. დღეს საქართველოში შრომელი კაცის დაფასება არაფერში, აი არანაირად არ არის. პირიქით, ჩვენ ბატონი მამუკა დღეს ლიდერი რო არის ოცნების, პირიქით ავირჩიეთ ახალი მთავრობა, გვინდოდა ახალი რაღაცა შეცვლილიყო და
ჩვენ ისერზე, ჩვენ ხარჯებით, ჩვენ ის ოფლად ამოტანილი მიწის ქვეშიდან ფული, ის 20%, რომელიც ჩვენ გვექვითება, მათ პრემიებად ერიცხებათ და ამის მერე რომელ დაფასებაზე, რომელ შედარებაზე მოდის საუბარი და რომელ რამეზე მოდის საუბარი. უბრალოდ წინხანაც გავიმეორე და ახლაც ვიმეორე. ჩამობრძანდე, დაკეტონ თითო საათით დღეში კაბინეტები და ჩამობრძანდე და ჩამოვიდნენ შახტაში, ჩავიდნენ ქვემოთ. უბრალოდ გაიარონ, გამოიარონ, ხელი არაფერს მოკიდონ და ამოვიდნენ და შემოგხედოს მერე ჩვენ იმ მუშებს, რომელიც უშუალოდ აი იმ სამუშაოს ვაკეთებ, რასაც ეს ხალხი ეწირება. მადლობა ირაკლი, მე კიდევ ერთხელ მინდა მწუხარება გამოვთქვა პირდაპირ ეთერში. იმ ტრაგედიის გამო, რომელიც თქვენს ოჯახებს დაატყდათ თავს და აი თქვენ მე ხომ დამისვით კითხვა, მის მერეო რამდენჯერ გაგიკეთებია, მე გითხარით რომ ბევრჯერ. რამდენჯერ მე კი არა, კიდევ ბევრჯერ გავაკეთებ და ეხლავე მაშინ მეუბნებით პირდაპირ ეთერში, რომ მე არ გითხრათ უარი. აღარ გითხრათ ხომ მე უარი მონაწილეობაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ლოვანია ყოველთვის თქვენი აქტიურობა. წარმატება მინდა, გისურვო და მე მინდა სიმშიდე გისურვო, ჯანმრთელობა გისურვო და ძალიან ნერვიულობ ახლა როცა გესაუბრებით, არა ეს ჩემთვის მარტივი ეთერი. კარგად ზანდებოდეთ. ეს იყო ირაკლი კირკიტაძე, ის გადაურჩა, როგორც უკვე თქვით, იმ დღეს, იმ უბედურ დღეს ტრაგედიას, თუმცა მან დღეს დაკრძალა საკუთარი ბიძა და თქვენ თავადვე ისმენდით, რამ მკვეთრი და რამ ძაფრი იყო ამ ახალგაზრდა კაცის განცხადება. დებები, რომელიც ტყიბულში ცხოვრობს, ტყიბულში მუშაობს, ავირჩიეთ ახალი მთავრობა, გვინდოდა რომ რაღაც შეცვლილიყო და 20%-საც კი აქეთ გვიქვითავენო და მან მოწოდება გააკეთა პარლამენტარების მიმართ, რომ იქნებ ჩამოხვიდე და ერთი დღე მაინც გაატაროთ აქ, სადაც ჩვენ მუშაობთ. ახლა ისევ გამეზარდაშვილების ოჯახში უნდა გადავინაცლო მე და მივესალმები პავლე გამეზარდაშვილის დას, ეს არის თეა გამეზარდაშვილი. თეა, თქვენთანაც მინდა გამოვხატო მწუხარება ჩვენი ტელეკომპანიის სახელით, ახალგაზრდა პატარა ძმა დაგეღუპათ ამ დღეებში. ძალიან დიდი